მეკითხებიან ხოლმე, რატომ დგავარ ასე მონდომებით ალტიფოს ბიჭების გვერდით? მინდა ყველას ვუპასუხო. ბოლო 30 წლის განმავლობაში მე ვუყურებ, როგორ კვდება ჩემი სამშობლო შევარდნაძის, სააკაშვილისა და ივანიშვილის ხელში. განახევრდა ქართველი, გარბის ქართველი, სოფელი კვდება, ახალგაზრდობა ნარკოტიკებზე შეაჯინეს, გარყვნეს, კაზინოებით გაძარცვეს და ასე შემდგომ. ახლა უკვე მიგრანტების შემოსევა ამთავრებენ და საბოლოოდ კონტროლკას უკეთებენ ჩემ სამშობლოს. ამას ვუყურებ ყველაფერს, ეს ყველაფერი ჩემ თვალწინ ხდება. მიუხედავად იმისა, რომ ამ სისტემებს მე არასოდეს შევგუებულ ვარ და ყოველთვის ვამბობდი ჩემ სიტყვას. მაგრამ ვერაფერს ვაკეთებდი ჩემი სამშობლოს გადასარჩენად. ამ ბიჭების გამოჩენის შემდგომ დარწმუნებული ვარ, გარდაუვლად გავარღვევთ საქართველოზე შემოხვეულ კრიმინალურ და უზნეობის სისტემა გველეშაპს. ამაში დარწმუნებული ვარ და სწორედ ეს მაძლევს ბოლომდე დახარჯვის მოტივაციას. როდესაც მე ეტყვიან ხოლმე, რომ მადლობთ მამაო თანადგომისთვის, სადღაც ვბრაზდები კიდეც და ასე ვპასუხობ. მადლობელი მე ვარ მაღალი ღმერთის ამ ბიჭების გამოჩენისთვის. ასე რომ მაგათ ვენაცვალე.